Nino Meunargiestan ertat. Ჩვენ აკორდ. Მოგესალმებით ღია ეთერში დაგებრუნდით გადაცემით ჩვენ აკვართ, როგორც ყოველთვის დღესაც ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრებ და მინდა გითხრათ, რომ თბილისი 2023 მსოფლიო თასის გათამაშება პარაწოლ ჭიმში საქართველოს ნაკრებისთვის ძალიან წარმატებული აღმოჩნდა. ფაქტიურად საქართველოს პარაწოლ ჭიმის ნაკრებმა გუნდმა ტრიუმფალური გამარჯვება მოიპოვა, 19 მედალი. Ეს მე მგონი ამ ნაკრების ისტორიაში პირველი ესეთი შედეგია. Ჩვენ სწორედ ამ ტურნირზე ვისაუბრებთ, ამ შედეგებზე რა საკვირველია. Ჩვენ სტუმრებთან ერთად სტუდიაში საქართველოს პარაწოლ ჭიმის ნაკრები გუნდის მთავარი მწვრთნელი ლიზურაბ ციხიშვილი და სულ ცოტა ხანში ჩაგვერთვება საქართველოს პარალიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი რატიონ ათამიშვილი. ბატონ ზურაბ, მოგესალმებით. მადლობა, რომ ჩვენთან ხართ ეთერში და გილოცავთ თქვენ ნაკრების წევრებს, საქართველოს პარალიმპიური კომიტეტს და მთელ საქართველოს. იქიდან გამომდინარე, რომ შედეგი მართლაც უპრეცედენტოა, ხო, 19 მედალი. თან მაღალი სინჯის სამივე ოქრო, ვერცხლი, ბრინჯაო და რაც შეეხება რაოდენობას, არ შემეშალოს. Მოკლედ 8 ოქროს მედალი, 2 ვერცხლის და 9 ბრინჯაოს. Მოდით უპირველეს ყოვლისა დავიწყოთ საუბარი მოსამზადებელი ეტაპით, ხო? იმიტომ რომ აი ასე შედეგს ყოველთვის დებს ძალიან დიდი მუშაობა, ხო? Და რასაკვირველია, მოსამზადებელ ეტაპს დიდი მნიშვნელობა აქვს და აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ საქართველოს პარალიმპიური კომიტეტის წვლილი, ლომის წვლილი ამ ყველაფერში, ხო? Კარგით, მოდით დავიწყოთ და გისმენთ. Პირველ რიგში დიდი მადლობა მოლოცისთვის, მოწვევისთვის, ჩემი სპორტისთვის, მღელა ყურადღების დათმობისთვის. Კიდევ ერთხელ მადლობას გადაგიხდით ამ სიხარულისთვის, რომელიცაც ჩვენთან ერთად იზიარებთ. Რაც შეეხება გამართულ ტურნირს და საქართველოს ნაკრების გამოსვლას, ძალიან კმაყოფილი ვარ შედეგით. Არ შეიძლება ადამიანი ამ შედეგით კმაყოფილი არ იყოს. ზოგადად მე ადამიანი ვარ, რომელიც არასდროს არ არის თავისთავად კმაყოფილი, მაგრამ ეს ის გამონაკლისია, როდესაც მართლა კმაყოფილი ვარ ჩემი გაწეული შრომით. Და ამის გამო პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სპორტსმენებს, პარალიმპიურ კომიტეტს და მთელ ქვეყანას მინდა მადლობა გადაუხადო. რაც შეეხება მზადებას, რა თქმა უნდა, როცა ნებისმიერი თასი, მსოფლიო თასი თუ სხვა რანგის მაღალი დონის ტურნირი, სადაც საქართველოს ნაკრები მიდის, ყოველთვის საპასუხისგებლოა ჩვენთვის და ყოველთვის მზადება არის განსაკუთრებული და ინტენსიური. Мы говорим о პასუხისგებლობა, როცა ეს ყველაფერი შენთან სახში იმართება და საკუთარ კედლებში უფრო ცდილობ, რომ დაასახლო და აფასო შენი ქვეყანა და უფრო წარმოაჩინო მაღალ ხარისხში და აი ასე სერიოზულად მიუდგა მთელი გუნდი. 20-დღიანი წვრთნა გავიარეთ ბაკურიანში შეჯიბრზე გამოსვლამდე. Ზუსტად 27 რიცხვში დავამთავრეთ ბაკურიანში წვრთნა და პირდაპირ ღონისძიებაზე ჩამოვედით, ასე ვთქვათ. გუნდი იყო კარგ ფორმაში, იყო ძალიან დიდი საბრძოლო განწყობა, დიდი შემართება, ერთსულოვნება და თვითონ გულშემატკივრობაც კი ერთმანეთის მიმართ იყო განსაკუთრებული. ძალიან იგრძნობოდა ტურნირის მსვლელობის დროს. დიახ, რაც მთავარი, კიდე ერთ-ერთი უნიშნელოვანესი, ხო, ევროპის რეკორდი დამყარდა. ამაზე. დიახ, და ამაზე კიდე ცალკე უნდა ვისაუბროთ, ცალკე სასაუბრო თემა. ბატონო. მთლიანობაში, რა თქმა უნდა, როცა იყო წინასწარ საუბარი შედეგებზე, ну, ჩემი გაცვლით, ჩემი სტატისტიკით 4-დან 6 მედლის იმედი მქონდა. სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ ეს პროგნოზი ცოტა ადრე დავდე, მე დაახლოებით 2-2.5 ადრე თასის ჩატარებამდე, მაგრამ აი ამ სპორტსმენების სულისკვეთებამ და მონდომებამ და მათმა ასეთმა დაუღალავმა შრომამ გამოიღო ძალიან მაღალი შედეგი. აღსანიშნავია, რომ აი ზუსტად ამ პროგნოზის გაკეთების მერე აღმოვაჩინე ახალი სპორტსმენი, ჩვენი ახალგაზრდა სპორტსმენი მაკა კვინჩია, რომელიც 19 წლის არის, სრულიად შემთხვევით მოხდა ჩვენი დაკავშირება და მისმა ტალანტმა იმდენად დიდი შტაბეჭდილება მოახდინა ჩემზე, რომ ჩავსვი ძირითად შემადგენლობაში და არ გამისრუა იმედი ახალგაზრდებს შორის 2 ოქრო და მოზრდილებს შორის 2 ბრინჯაოს მედალს დაეუფლა, რაც ძალიან დიდი შეფერილობაა. მაკას ანგარიშზე 4 მედალია. 4 მედალია, დიახ, 4 მედალია. ასევე არ შეიძლება არ თქვა მეორე ახალგაზრდა სპორტსმენის, რომელთანაც 2 თვეა სულ მუშაობ.
Consagul Urdăvăs, Zalian, la Mazigam Musla, misiunit categoria, urtulesi categoria, da, se martiva, tarhteba, e cum e de la Sahibot, sunt ametiș în omul Cirdeba, magram, Axanis Navierum, va fi perioada de gama, uita, șegi, bzeda, sami, stați, armate, biti, stați, sacma, uda, magire, blat, ceata, ramă. Mamal, și de Zalian, pe turnire, dar tu ne vrei, ce bani, ce bani, ce bani, ausile, blat, ausile, blat, fitui, stavi, situații, mitorum. Aratu ca apucam sta ertic iteli droșeski arda umsahurebia sami șatlis jamshi da es zalian mnishnolovania baton zurab ar unda gamokches kho modi unda chamoutalot qela kho arasportsmenebma namdva daimsakhures is ro matma goarebanda sakhelebma gaizhveres kho ahmad razmazari akaki jinjarade temo dadian makakinchi axsenet georgi latsabidze es adamienebi okros medlebis pobelebi arien ki batono es adamienebi arien martl dges chemtisa es khalkhi arien georgi latsabidze georgi latsabidze ki batono გმირები არიან ნამდვილად იმ დღისაც და ჩემთვისაც თავიანთი გაწეული შედეგიდან გამომდინარე აჰმედი მა დაამყარა ევროპის რეკორდი. ხა 211 კილო ასეთი შედეგი 80 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში მანამდე არ იყო ევროპის კონტინენტზე, როცა სხვა წონითი კატეგორიები იყო და უშო სხვანაირი გადალაგება იყო და 80 კილოსთან მიახლოებული წონით კატეგორია არსებობდა. Da, e dres Ahmedi, aris continentis recordsmeni, da, axanishnavia, e sambaviro, ce n-am gonit zebaze, orice da, am garit Europis recordia. Mă orim să stazi ia ceul, ora 6 kg, romeli țarmate bidazli Ahmed, mai sunt Europis recordii, o. Da, și am degme să mergem stazi, ce n-i recordii, gava un jobesit. Amit, ce n Italialis record, când a fost arit, s-a cumpărat tidi raudinobit, a 6 kg tvoi jobit. Da, italialis s-a cumpărat zilele rimoți neam, de când zilele rimoți italialis. Italialis, zoga de tam turnize, italialis da scoabe, italian magali doni sportsmeni bicune, ca mod genili. Isrom, conizie baze, ceamusuli, ramdenime exist, ramdenime paralimpiuri campioni, ramdenime exist, soplio de europi campioni de prizori. Turnirii magal haris credea, ce-ar mai baza mi-a uitat să stau Da, am din nou să amac o ce-am tisrom, mocme de Europis Champions, mocme de Europis Recordsmens, teli tot cum de kilogramit, vajubet, da, ima nas tot cum de cum de kilogramit, ce na ora stertmet, da, i asetiu pirate sobit. A ca ghi ginge aradzem, ce nu aradzi zgagua hara, pa Europis Championi, da, mocme de continentis Championi, da, ia, cum mocme de continentis Championi, da, ca guaciuca. Șem de zac m-au dat za bulim, sopriu tase, tu bai și me ori adgile, ai god zalian dam sa hurebula, da, zalian si ti. Argi gamosulit, da, e hlac, ca guaharam, sopriu tase. Ასევე აღსანიშნავია გიორგი ლაცაბიძის გამოსვლა, რომელმაც პირადად ჩემთვისაც კი მიუხედავად იმისა, რომ ის ჩემი პირადი სპორტსმენია და ძალიან კარგად ვისი მისი შესაძლებლობები, მეც კი გამოვცა თავისი მობილიზებით, თავისი მაღალი შედეგით და თავისი დიდი შრომის აი რეალიზებით. ორი ოქრო მან წარმატებით დაძლია 210 კილო, 215 კილო, 217 კილო. Da, sami mislui jamshi okros medlit da asrula ghonisieba. Da, rače kheba temo dadian, sartut pirulad gamoidam. Parasportis am sakheobashi. Ara, meoret gamoida temo 21 celsas iqo mashina sakmaots, mashin brinjaos medals daeupla da dges ukve okros medlis mplobeli gaxta, ramats aseve zalian gagvakhara da zalian didi sikharuli moutana chven kveqanas. Nu rače kheba vertskhs Georgi Latsabidze mokro da vertskhli da Omarashvilis shedegi zalian akhsanishnavia, es zalian perspektivuli bijia. Ძალიან შრომელი და ძალიან თავდადებული სპორტის მიმართ და აგერ დაუფასდა მას შრომა. ომარაშვილმა ძალიან დამაჯერებლად სამივე და ჩათვალა ინდივიდუალურ ჩათვლაში ბრინჯაოს მედალს დაეუფლა, ანუ აჰმედის და იტალიელის შემდეგ ის გახდა ბრინჯაოს მედლის მფლობელი და საერთო სამი წლის ჯამში იტალიელ სპორტსმენსაც ვაჯობებთ და გავხდით პირველი და მეორე ადგილი სამი წლის ჯამში იყო ქართველი სპორტსმენების მახმედის და შოთა სანგარიშის. რაც ეხება ბრინჯაოს მედალოსნებს, დავით ქობალია, ნინო საბაშვილი, ხო, ნათია გამიდოვა. ხო, ნუ მაკა კვინჩაზე ვისაუბრეთ უკვე, ორი ოქრო და ორი ბრინჯაო, ხო, უფრო სასაკობრივ კატეგორიაში. რომ სმენელისთვის და მაყურებლისთვის რო არ იყოს უცხო, მსოფლიო ჩემპიონატის გარდა ჩვენ სახეობებში იუნიორები, ახალგაზრდები ასე ვთქვათ და მოზრდილები ერთად გამოდიან. კი ბატონო. მაგრამ მე მედლები გადაეცემათ როგორც თუ
კი ბატონო. იუნიორმა გააკეთა თავის ასაკობრივ კატეგორიაში მაღალი შედეგი, ნუ მიიღებს მედალს, მაგრამ მან თუ უფრო ასაკობრივ კატეგორიაში წაჯობდა ძალიან სხვა სპორტსმენებს, უფროსებს, ასე ვთქვათ, იქაც იღებს უფროსების მედალს. Da, ეს მოხდა კვინჩიას შემთხვევაში. Man უფროს ასაკობრივ კატეგორიაშიც ორი ბრინჯაოს მედალი გააკეთა. Საერთო სამისთვის ჯამში და ინდივიდუალურში. Da, ce ახსენეთ, დავით კობალია, ნათია გამიდოვა, ნინო საბაშვილი ბრინჯაოს მედალოსნები, დია. Და გამიდოვა ნამდვილად, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი კონკურენცია ჰქონდა, ძალიან დამაჯერებლად იასპარეზა, 3:30 წარმატებით ჩათვალა და ბრინჯაოს მედალს დაეუფლა. Ასევე ნინო საბაშვილი ორივე დისციპლინაში, ინდივიდუალური და 3:30 ჯამში გახდა ბრინჯაოს მედლის მფლობელი. Არ შეიძლება არ აღვნიშნო დავით კობალიას წარმატებული გამოსვლა, მან ბრინჯაოს იასპარეზა. Kargat dazlia 140-145 kg, 3:30 იყო წარმატებული და აი საერთოდ 3:30 ჯამში ის გახდა ბრინჯაოს და ვერცხლის მედლის მფლობელი და ამით კიდე შეავსო ჩვენი მედლების. Და კიდევ ერთხელ ვულოცავ თითოეულს, მთელ ნაკრებს და რა შეეხება მომზადებას, ამაზე ვისაუბრეთ და არ შეიძლება არ აღნიშნოთ გუნდური მუშაობის პრინციპი. Ხო, არ გავამახლოთ ამაზე ყურადღება. Საქართველოს პარალიმპიური კომიტეტი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, ბატონო ზურაბ, ალბათ დამეთანხმებით. Ხო, იმაში, იმისთვის, რომ სპორტსმენებმა აი ასეთი შედეგები დადონ. Და აი ახლა სატელეფონო ხაზია საქართველოს პარალიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი რატიონ ათამიშვილი. ბატონო რატი, მოგესალმებით. მოგესალმებით, ხალბატონო ნინო, მივესალმებით თქვენს სტუმარს და მაყურებელს. ბატონო რატი, გილოცავთ, საოცარი შედეგია, ხო? თბილისი 2023-ზე 19 მედალი. ეს, ნუ, ერთ-ერთი უპრეცედენტო მიღწევა და რაღაც ტრიუმფალური გამარჯვება. აი, ბატონმა ზურაბმა, მთავარმა მწვრთნელმა უკვე ისაუბრა პარასპორტსმენებზე. ბატონო რატი, მაინტერესებს ზოგადად, რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი რანგის ტურნირების ჩატარება ჩვენს ქვეყანაში და ჩვენი ქვეყნისთვის. პირველ რიგში თქვენის ნებართვის მინდა ერთხელ მიულოცო ესეთი წარმატება ჩვენს ნაკრებს პარაწორჩიმში, რომელიც ვიკვირდებით დღეს საერთაშორისო დონეზე ერთ-ერთი საუკეთესო ნაკრებია და საუკეთესო პარაათლეტებით არის დაკომპლექტებული და ცხადია, ეს მიღწევები იქნებოდა შეუძლებელი და ჩვენ აწარმატებას ერთმანეთს ვერ გაუზიარებთ, რომ არა ის დიდი შრომა რომელიც მას ამ წარმატებამდე მიგვიყვანა. ეს არის ძალიან ნაკრების დამსახურება, პირველ რიგში ასაკვირველია მთავარი წვლილის და სამსახურო შტაბის, ვინაიდან მათ აქვთ ყოველდღიური ურთიერთობა ჩვენს პარასპორტსმენებთან და სწორედ აი ის შრომა, რაც მათი თანამშრომლობის ფარგლებში არის, მერე მიდის იმ კონკრეტულ მედლებამდე და წარმატებამდე, რასაც აბოროჟაში ჩვენი ქვეყნის ეროვნული ჰიმნის აჟღერება მოხდა ხოლმე სოფლიოს სხვადასხვა ქალაქებში და ცხადია განსაკუთრებით ამაყვა, როდესაც ეს თბილისში ხდება. რაც შეეხება ამ ყოველდღიურების მნიშვნელობას, ჩვენ უკვე მეოთხედ უმასპინძლეთ პარასპორტის ამ სახეობაში აღნიშნ ესეთი სოფლიო მასშტაბის ტურნირს. საბოლოო ჯამში კი კომიტეტი უკვე მეხუთედ მას ისწრებს საერთაშორისო ღონისძიებებს და ეს მეტყველებს ერთი ჩვენი პარალიმპიური კომიტეტის ავტორიტეტზე საერთაშორისო დონეზე და მეორე მხრივ ეს არის ჩვენთვის საუკეთესო შესაძლებლობა, რომ საზოგადოების ფოკუსირება მოახდინოს შეშენებულთა უფლებებზე და მოახდინოს ნობიერების ამაღლება. კი ბატონო, და ბატონ რატი, ალბათ უნდა კითხოთ საერთაშორისოს შეფასება, ხო? Ну, ცხადია, რომ არა მაღალი დონე განვითარებისა საქართველოში პარასპორტისა, ბუნებრივია ჩვენ ვერ მოვიპოვებდით, ხო, იმის უფლებას, რომ მაღალი რანგის ტურნირები ჩაგვეტარებინა. Და არის თუ არა კიდევ აი ეს დასტური, აი ამ ხელა შედეგი იმისა, რომ საქართველოში განვითარებულია პარასპორტი უმაღლეს დონეზე. ამაზე მეტყველებს ის ციფრები, რაც ჩვენ გვაქვს, რომ დღეს ჩვენ უკვე წელს 38 მედალი გვაქვს მოპოვებული პარასპორტის ხუთ სახეობაში და გასული წელი რომ შევაჯამოთ, ეს იყო ისტორიული 75 მედალი ავიღეთ ჩვენ და თითოეული ეს მედალი იყო საკმაოდ მაღალი კონკურენციის პირობებში მოპოვებული, ვინაიდან პარალიმპიური მოძრაობა და სპორტი ეს არის მაღალი მიღწევების სპორტი, სადაც ძალიან სერიოზული კონკურენცია ნებისმიერ დონეზე და ასპარესობის ჟამს. მეორე მხრივ ეს წარმატება ასევე მოიტანა რასაკვირველია, მე ორ ნაწილად დავყოფდი, ერთი
ჩვენი პარასპორტსმენების ამსახურება პირველ რიგში, იმიტომ რომ ისინი რომ არიფენ ესეთი ძლიერები, ისინი თითოეული მარგანი რომ არიფოს როლური მოდელი თლიანად საზოგადოებისთვის და რაში შემოპირებისათვის ეს არმატება ვერ იქნებოდა ესეთი ხელშესახები და ვერ ვიამაყებდით და მეორე მხრივ გადამწყვეტი არის საკვირველია სახელმწიფოს მხარდაჭერა. ვინაიდან ჩვენ გვაქვს ის პერიოდი გვახსოვს, როდესაც მაჩეს მეგობრებთან ერთად ამბობ ვიხსენებდი ამას წინათ რომ სასამართლოებზე უფრო დიდ დროს ვატარებდით ვიდრე საერთაშორისო ტურნირებზე და ასპარეზობებზე და ცხადია მაშინ წარმატებაზე საუბარი ზედმეტიც კი იყო მაგრამ ეხლა როდესაც საუკეთესო პირობები აქვს ჩვენს პარასპორტსმენებს შექმნილი იმისთვის რომ სულფასოვნად მოემზადონ გაიანო საწვნელი პროცესი და ტურნირებზე უკვე საუკეთესო სპორტული ფორმის და კონდიციის წარდგენ წარმატებას ახეზე არის და თითოეული წარმატებას მოაქვს კიდევ ახალი პარასპორტსმენების დაინტერესება ამ სახეობით. აი თუ დავაკვირდებით დღევანდელ თუნდაც აი ამ თბილისის თას პარასპორტში ჩვენ ნახავთ რომ ჩვენი ეროვნული ნაკრები საკმაოდ გადახალისებული წარს საზოგადოების წინაშე ჩვენ ბევრი დებიუტანტიც კი ყავდა და ამ დებიუტანტებმა უკვე საკმაოდ სერიოზული შედეგი აჩვენეს. ეს ნიშნავს იმას რომ სიცოცხლის უნარიანობა წინაცლამდე მატულობს თლიანად მოძრაობის ჩართულობის დონე მატულობს და ეს არის ყველაზე დასაფასებელი ჩვენთვის და აქაც მშვენელების სული ძალიან დიდი მათ შორის ბატონი ზურასის ვისაც მინდა განაკუთვნილი მადლობა უთხრა იმ შრომისთვის რომელიც მას მთელი ამ წლების მანძილზე გაწეული აქვს სპორტის სამსახიობისთვის ვინაიდან მისი პირველი დღიდან არის ჩართული ჯერ კიდევ მაშინ როდესაც ოლიმპიადებზე და პარალიმპიადებზე მონაწილეობა ჩვენთვის საოცნებო იყო და თუნდაც პირველი პარალიმპიადა როდესაც წარსდგა იმ პერიოდიდან მანამდე ის ამ მოძრაობაში არის და დღეს ერთად ვამაყობთ ამ შედეგებით რაც ამ წლების მანძილზე დამსახურებულად მოიპოვეთ. და ბატონატი ძალიან მოკლედ როგორ ხედავთ თქვენ პარასპორტის მომავალს საქართველოში? ძალის პარალიმპიური მოძრაობის იდეა აქვს ორმაგი და ჯვარედინი დატვირთვა. ერთი ეს არის მაღალი მიღწევების სპორტი როგორც აღნიშნეთ და მეორე მისია რაც გააჩნიათ პარასპორტსმენებს და პარალიმპიურ მოძრაობას ეს არის საზოგადოების ცნობიერების ამაღლება შეშენოთ მიმართ და ამხრივ პარასპორტი არის ყველაზე ეფექტური შესაძლებლობა და საშუალება. ჩვენი ახლა მოკლევადიანი მიზანი რა საკვირველი არის პარიზის საფხულის პარალიმპიური თამაშები. დიახ. სადაც გვინდა რომ ისტორიული შედეგების წარსგეთ, როგორც ლიცენზიების, ასევე მედლების ხარსაზრისი და გავამუჯობესოთ წინა პარალიმპიადების შედეგები და მეორე მხრივ ცხადია ჩემი მიზანი ასევე არის რომ უფრო და უფრო მეტი პარალიმპიელი ჩაერთოს ჩვენს მოძრაობაში, ახალგაზრდები დავაინტერესოთ ამ მოძრაობით და ერთად გამოცდილების გაზიარებით შესაბამისი პირობების შეკრით უზრუნველყოთ ახალი ჩემპიონების მომზადება და განვითარება. ძალიან დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებებს. ჩვენი სტუმარი იყო რატია ნათამიშვილი, საქართველოს პარალიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი. და ბატონ ზურაბა, აი ბატონმა რატიმ ბოლოს დასასრულს იმაზე ისაუბრა, რომ ერთ-ერთი მიზანი არის, რომ ახალგაზრდები ჩართონ, უფრო და უფრო გაიზარდოს ხო ეს ოჯახი, რასაც ქვია პარასპორტი, რასაც ჩვენი პარალიმპიური კომიტეტის ოჯახი. მე ნუ ჩვენს ვამბობ, იმიტომ რომ ხა შეიძლება მსმენელი დაიგნეს და მაყურებელი, მეც ჩართული ვარ ამ პროცესებში უკვე წლები. და როგორ ხდება ახალგაზრდების მოძიება? დაუშვათ, სხვა ჩვენ ძალიან ბევრი გვიკავშირდება, ხო? აქვს ზურვილი რომ ჩაერთნენ, თუმცა ხანდახან ხდება ხოლმე, რომ ნუ მდგომარეობიდან გამომდინარე, შეიძლება უნდოდეს პარაწოლჭიმში, მაგრამ ვერ შეძლოს. მაინც ამ ადამიანებს რომ უთხრათ, რომ აუხსნათ, ძალიან ბევრი იწერება. ხო, თუნდაც შეიძლება შედეგებიდან გამომდინარე, ხო? დაინტერესებულები არიან განსაკუთრებით იმ პარასპორტის სახეობებით, ვით სადაც ძალიან მაგარი და მაღალი შედეგია. ხო, აი თქვენ შემთხვევაში რა ხდება? მოგახსენებთ, პირველ რიგში მინდა რატის მადლობა გადავხადო მოლოცისთვის. ჩვენ ისე დაგვილებდა სიტუაცია, იმდენად არა დაძაბულები ვიყავით, რომ პირადად ხო ისეთი გარემო იყო, შენ კი შეეს არის, რომ ვერც შევძელით ნორმალურად ერთმანეთის მილოცა და მინდა მადლობა გადავხადო მას ამ თანადგომისთვის და იმ დიდი წვლილისთვის, რომელიც ამ შედეგების გაკეთებაში მან ჩადო და მის და მის ვურჩტები ამ მადლობასთვის. ზოგადად ორგანიზაციამ ასრულა. დიახ. შეჯიბრი იყო ძალიან მაღალ დონეზე ორგანიზებული. სპორტსმენები და გუნდი იყო ხელშეწყობილი მაქსიმალურად და ამან ყველაფერმა, ამ გუნდურმა მუშაობამ გამოიღო თავის შედეგი ყველასთვის ამაყობა და სასახარულო. ნამდვილად. რაც შეეხება ახალი სპორტსმენების მოძიებას. ეს დღემდე ჩვენი ორგანიზაციის აქილევსის ქუსლია, მინდა გითხრან, ინო, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ
ადამიანები ახალგაზრდები გამოთქვამენ სურვილს სპორტში ჩართვის, ხდება უამრავი წინააღმდეგობა, ეს ძირითადად დაკავშირებულია. აი კონკრეტულად ჩვენ სახეობაზე ვისაუბრებ. ხო, აი ჩვენ სახეობაზე ვსაუბრობ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანს აქვს სურვილი. რომ რეგიონებში აქვთ სურვილი ადამიანებს, მაცხოვრებელ ადამიანებს სურვილი, რომ შემოვერთნენ სპორტის სახეობას, მაგრამ ძალიან რთულია ამ ადამიანების კომუნიკაცია და ჩართვა გამომდინარე მათი საცხოვრებლის შორიდან, ბაზების არქონიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შეძლების დაგვარა თუ ვინმე სადმე გამოჩდება სპორტსმენი და მსურველი, მაქვს ეს სიტუაცია გაკეთებული, პრეცედენტები არსებობს და კიდევაც შემიძლია თუ გამოჩდებიან პერსპექტიული და მოწადინებული და მონდომებული ახალგაზრდები. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან რთულია ბიუროკრატიის გავლა და ინდივიდუალურად სოფლებში თუ რაიონებში ბაზების გაკეთება, პარალიმპიურმა კომიტეტმა გამნახეთ ესეთი გამოსავალი ჩემ სახეობაში. ამ მხრივ იძლევა იმის საშუალებას, იმიტომ რომ არ გჭირდება დიდი ფართი, არ გჭირდება რაღაც განსაკუთრებული ინვენტარი. Да, сахлис пиробებში შეიძლება რომ სპორტსმენმა ადამიანმა იშრომოს ზედა მეთვალყურეობის ქვეშ, რა თქმა უნდა, გაიაროს წვნა და მზადება. ამის ცოცხალი მაგალითი გვაქვს გიორგი ლაცაბიძე. გორის რომ რაიონის სოფელი ქვემო ხვითის მაცხოვრებელია ეს ადამიანი, ცხოვრობს იქ და სახში აქვს მოწყობილი პატარა მინი დარბაზი. შეძლების დაგვარო თორ კვირაში ერთხელ მე ჩავდივარ და მონიტორინგს უკეთებ მის შრომას, რა თქმა უნდა, მაგრამ ძირითადად თავისი მონდომებით, თავისი შრომით, აი ეს არის პრეცედენტი ადამიანი, რომელიც სახში ვარჯიშობს, დღეს არის მსოფლიო თასის გამარჯვებული და მერცხლის პრიზიორი და ეს მარტო ამას არ ნიშნავს. მისი შედეგი დღეს დღევანდელი მსოფლიო ოლიმპიური რეიტინგით დაახლოებით პირველ ათეულში შედის. ეს მძიმე წონით კატეგორიაში ხელწამოსაკრავი შედეგი არ არის. კი ბატონო. და ჩვენ კიდევ წინსვლისა და განვითარების იმედი გვაქვს, იმიტომ რომ გიორგი ახალბედა სპორტსმენად ითვლება, ისულ მე-3 წელიწადია ჩართულია ამ მოძრაობაში და უკვე მე-5 გახდა მსოფლიო თასების პრიზიორი და აი წელს გატეხა ნავსი, ასე ვთქვათ, სულ ბრინჯაოს მედალზე ერჩებოდა ხოლმე და დღეს წელს გატეხა ნავსი და ორივე სინჯის მედალი აიღო, ოქროს და ვერცხლის. აი თუ ვინმეს ექნება რეგიონებში სურვილი და გვისმენს ჩვენ ახლა ჩვენი მსმენელი და მაყურებელი და აქვს სურვილი, ან ყავს ასეთი შვილი ან ახლობელი, ვისაც აქვს კარგი ფიზიკური მონაცემები, აქვს სურვილი ამ სახეობაში ჩართვის, მე პირადად და ჩემი ორგანიზაციის გვერდზე დგომით მზადო არ და მონდომებული ვარ, რომ ამ ადამიანებს დავეხმარო და აი ბარიერის გადალახვა, ხო, რასაც ქვია, რომ სავარჯიშო გარემო შექმნა, მოუხსნა იმ ადამიანებს, მიიქცეს საშუალება, რომ ივარჯიშონ და გააკეთონ შედეგები. ეს შესაძლებელია. ეს ჩვენ საქმე დავამტკიცეთ. ეს არ არის მარტო ლიტონის სიტყვები და თუ ვინმეს გინდათ, დაგვიკავშირდით ხალხო, ასე დაგვიკავშირდა კვინჩია, ასე დაგვიკავშირდა გულორდავა და ეს ადამიანები მოვიდნენ დღეს და უკვე სპორტსმენებად იწოდებიან. მიუხედავად იმისა, რომ ჯერ თვე რამდენიმე თვეა სულ ამ ბავშვებთან მუშაობის, მაგრამ უკვე სპორტსმენებად იწოდებიან, იმიტომ რომ კვინჩია 19 წლის არის. კი ბატონო, იმიტომ რომ ასეთი დამაჯერებელი გამოსვლა ზოგჯერ პროფესიონალურ და წლების განმავლობაში სპორტსმენები გამოდიან, მათგან ვერ იღებ ადამიანი. აქ ოლიმპიური ჩემპიონები გამოვიდნენ და შედეგები ვერ გააკეთეს და აი ეს ბავშვებმა ესე სუფთად და გემრიელად ჩაატარეს, ეს მაღალი შედეგი, თავიანთვის მაღალი შედეგი ჩაატარეს ეს ღონისძიება და ეს შესაძლებელია ყველასთვის, ხელმისაწვდომია მერწმუნეთ ჩვენი თანადგომით. ორგანიზაცია მონდომებულია ყველანაირად, ინვენტარითაც, გვერდზე დგომითაც, თუ საჭიროა რაღაცა ბიუროკრატიული მექანიზმის დაძლევითაც, რომ ყველა მსურველს დაუდგეს კვერჯი. ოღონდ მინდა აქვე მინდა ერთი აღნიშნო ერთი მომენტი. არ მინდა საზოგადოებამ აურიოს პარასპორტი რაღაც სოციალურ პროგრამას. კი ბატონო, ხდება. ეს არის პირადად ჩემთვის ძალიან მტკივნეული თემა, იმიტომ რომ განსაკუთრებით ბავშვების პატრონები მოდიან და მიდგებიან ისეთი კუთხით, თითქოს ჩვენ ვიყოთ სოციალური სამსახური. ყველამ უნდა შეგნებით გაიგოს, რომ ბავშვს უნდა ქონდეს მიღწევების სპორტი და მას უნდა ქონდეს სპორტული ტალანტი, სურვილი და მიზანი. აი ამის გარეშე არ ხდება მონდომება, ნამდვილად მზად უნდა იყოს იმის შრომი, დიდი შრომი. კი ბატონო, დიდი შრომი. ეს არ არის ადვილი, ეს არ არის უკაცრავად, მაგრამ ხარტეზოზი კოტრიელი, ეს არის დიდი შრომა, დიდი წვალება, დიდი მონდომება, რომელიც აუცილებლად კი თანადგომით არის გამაგრებული, მაგრამ ძალიან კი ბატონ, ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა და სამომავლო გეგმებზე და შემდეგი ტურნირისთვის მზადება. პირველი უახლოესი ტურნირი ჩვენ გვაქვს მექსიკაში, მსოფლიო თასი. მივდივართ 8 სპორტსმენით ძირითადად, ვინც ახლა მაღალი შედეგებით გამოჩენ სპორტსმენებით მივდივართ 8 სპორტსმენით
საკმაოდ მაღალი სინჯის მედლების იმედი გვაქვს და იმედია ეს აგვისრულდება. Უბრალოდ შევასრულებთ ამ დანაპირებს და რა ყველაზე მთავარი ამ წელს, ყველაზე მთავარი ღონისძიება არის დუბაიში გასამართი მსოფლიო ჩემპიონატი, სადაც ძალიან დიდი ბრძოლა გველის მსოფლიო ლიცენზიებისთვის და იმედი მაქვს რომ იქიდანაც მედლებით ხელდამშვენებული და ოლიმპიური ლიცენზიებით ხელდამშვენებული დაბრუნდებით. წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა აი ამ შედეგისთვის. Კიდევ დიდი მადლობა თითოეულ პარასპორტსმენს, თელ სტავს, პარალიმპიურ კომიტეტს, ანუ ამ ადამიანების წარმატება, ჩვენი ქვეყნის წარმატება ხო და როდესაც საერთაშორისო მასშტაბზე ანუ ჩვენი დროშა ამდენჯერ იწევა და ჰიმნი ჟღერს, ამაზე დიდი ბედნიერება რა შეიძლება იყოს და ესენი არიან ადამიანები, თქვენ მთელი გუნდი ადამიანები, რომლებსაც საქართველოს სახელი გააქვთ, ხო? აპლოდისმენტები თქვენ, ჩემი დიდი თამაშცემა კი ბატონო. და კიდევ ერთხელ მადლობა მოწერეთ. ჩემს ფანალს და მაყურებელს ვეტყვი, რომ თბილისში 29 აპრილიდან 1 მაისის ჩათვლით გაიმართა თბილისი 2023 მსოფლიო თასის გათამაშება პარაწოლჭიმში და მართლაც ტრიუმფალური შედეგია საქართველოს პარაწოლჭიმის ნაკრების ანგარიშზე 19 მაღალი სინჯის მედალი და ევროპის რეკორდი. ზურაბ ციხიშვილი მთავარი მწვრთნელი იყო ჩემი სტუმარი სატელეფონო ხაზზე საქართველოს პარალიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი რატიონ ათამიშვილი. მადლობა წარმატებებით და მედლებით და კარგი შედეგებით კვლავ გელოდებით. მადლობა. ეს იყო გადაცემა ჩვენ აქ ვართ.